გაჩენილია ერთი ჯგუფი, ანგარიშია, ერთი ტროლი და ერთი შემჩნე ვარ გიორგი ნოდაძე. შენ არა, ივას. გიო, გიო, უნდა იყიდაო, მიდი გენაცვალე. ამას გიო. შენია მოვიდია ახლა. გიო, აქ არა, მიდი, მიდი გენაცვალე. Ziudo chavle bai, ziudo. Agla kisen chi. Gio. Gartileba, ikel sulaluts. შეხვედრა დამთავრდა ფრედ 1-1. ვიდაიდან ტექნიკური ფულა აქვს ნოდადეს, შესაბამისად გავაგებოთ მასპიერიტეტ. დაიმარჯვა ნოდადეს.